გამარჯობათ, ჩვენ ვაგრძელებთ ლექციების კურსს. დღეს მეხუთე ლექცია გვაქვს და დღევანდელ ლექციაზე ჩვენ შევეხებით მზის ლაქებს, მათ თვისებებს და ასევე მზის აქტიურობის ციკლებს. ორივე ამ მოვლენას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა მზის ფიზიკაში და ფაქტიურად მზის ლაქები და აქტიურობის ციკლი განსაზღვრავს მზის ზემოქმედებას დედამიწის ატმოსფეროზე. Მზის ლაქები პირველად აღმოაჩინა გალილეო გალილეიმ, როდესაც თავისი პირველი ტელესკოპის გამოყენებით შეამჩნია მუქი ლაქები მზის ზედაპირზე. მათ მზის ლაქები ეწოდებათ ინგლისურად sunspots. ამ სურათზე, ეს რა თქმა უნდა, მარცხნივ ეს არის გალილეის სურათი, ხოლო მარჯვენა მხარეს ეს არის გალილეის მიერ ერთ-ერთი პირველი ჩანაწერები მზის ლაქების მზის ზედაპირზე. თავიდან მზის ლაქები ეგონათ, რომ თითქოს ისინი არიან პლანეტების ჩრდილები. იყო ასევე სხვა მოსაზრებებიც, მაგრამ საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ ეს არანაირი გარემოვლენა არ არის და ესენი არიან მზეზე არსებული წარმონაქმნები. ახლა ამ სურათზე თქვენ ხედავთ ერთ-ერთ პირველ ჩანაწერებს, ასევე თუ როგორ ხდებოდა ლაქების გადაადგილება მზის ზედაპირზე. მაშინ ეს რა თქმა უნდა არიცოდნენ, რომ ეს მათ ეგონათ, რომ მზის ლაქები გადაადგილდება პირდაპირ უძრავი მზის ზედაპირზე, მაგრამ რეალურად ეს ლაქების გადაადგილება მზის ზედაპირზე არის შედეგი მზის ბრუნვისა. რადგან ლაქები თვითონ მზის ზედაპირზე არიან, ამიტომ თავისთავად ცხადია, რომ ისინი ბრუნავენ მზესთან ერთად. თანამედროვე ტელესკოპებმა, ასევე უფრო ხანგრძლივმა დაკვირვებებმა, როგორც დედამიწიდან, ასევე კოსმოსიდან, გვაჩვენეს, რომ მზის ლაქა არის ძლიერი მაგნიტური ველის კონცენტრაციის ადგილი მზის ზედაპირზე. აი ამ ერთ-ერთ პირველ ლექციაზე მე ძალიან მოკლედ მოგიყევით მზის ლაქების შესახებ, ახლა შევეცდები, რომ უფრო დეტალურად გავეცნოთ მის თვისებებს. ეს არის მზის ლაქები, ჩავიდა ნათელი და ბნელი არეების კონცენტრაციის ადგილი და ეს არის მზის მაგნიტოგრამა და ხედავთ, რომ თითოეული ეს არე შედგება ნათელი და ბნელი არეებისაგან. ეს არის მაგნიტური ველის პოლარობა. ერთი ბნელი არე ერთი პოლარობის მაგნიტური ველია, ხოლო ნათელი არე მეორე პოლარობის. ეს იმიტომ ხდება, რომ როგორც ვთქვით, მაგნიტური ველის ძალწირები არის ჩაკეტილი, ამიტომ ამოდის ერთი ნაწილიდან ზედაპირის და ჩადიან მეორე ნაწილში. მზის ლაქები არიან ძალიან დიდი ზომის, ძირითადად ასე შეიძლება ითქვას, რომ ისინი დედამიწის ზომის არის, მაგრამ შესაძლებელია არსებობდეს დედამიწაზე 20-ჯერ უფრო დიდი ლაქა. ამ სურათზე თქვენ ხედავთ სქემატურ სურათს, სადაც მზის ლაქა არის გადაღებული შვედური ტელესკოპიდან, ხოლო მასზე დადებულია დედამიწის ზომა და ხედავთ, რომ ეს საშუალო ზომის ლაქა არის დედამიწის ზომის. როგორც გითხარით, არსებობენ გაცილებით უფრო დიდი ლაქებიც, რომლებიც ძალიან აქტიურები არიან. მათში ხდება ძალიან ენერგეტიკული და ინტენსიური პროცესები, ხდება მაგნიტური ველის გადაერთება, ხდება მაგნიტური ველის ენერგიის გამოყოფა და ეს ენერგია შემდეგ მოქმედებს საპლანეტაშორისო სივრცეზე. და გავეცნოთ მზის ლაქების სტრუქტურას, დეტალურ სტრუქტურას. აქ მოცემულია ორი მზის ლაქა. თითოეული მზის ლაქა აღინიშნება ასეთნაირი ფორმით AR, ეს ნიშნავს active region, და თითოეულ მათგანს აქვს თავისი ნომერი, ის დანომრილია და აი ამ ორ სურათზე მოთავსებულია ორი სხვადასხვა ლაქა. ერთი არის მზის დისკზე,
და მეორე ლაქა მარცხენა არის მზის დისკზე და მარჯვენა ლაქა მზის კიდეზე. რა თქმა უნდა, დაკვირვების თვალსაზრისით ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ როდესაც პირდაპირ უყურებთ, უფრო სხვა ეფექტებია და როდესაც გვერდიდან უყურებთ, უფრო სხვა ეფექტები ჩანს მზის ლაქებში. ეს არის მზის კონტინუუმის გამოსხივება 625 ნანომეტრზე და თქვენ კარგად ხედავთ, რომ მზის ლაქა შედგება ორი განსხვავებული არისაგან. ცენტრში არის ბნელი არეები ორივე მხარეს, ხოლო შემდეგ უფრო ნაკლებად ბნელი არეები და შემდეგ უკვე ეს არის უკვე გაცილებით უფრო ნათელი არე. ამ ცენტრალურ არეს მზის ლაქაში ეწოდება უმბრა, ინგლისურადაც უმბრა, ხოლო მის შემომსაზღვრელ გარდამავალ ფენას, აი ამ ფენას, ოდნა უფრო ოდნა მუქი რომ არის, ამას ეწოდება ფენუმბრა, აგერ ინგლისურის დასახელებაც წერია, ეს არის ფენუმბრა. ხოლო გარეთ, მზის ფენუმბრას გარეთ უკვე არის წყნარი მზე, ანუ ინგლისურად quiet sun. ეხლა ბნელი იმიტომ არის, რომ ტემპერატურა მზის ლაქაში ნაკლებია ვიდრე მის გარეთ. ეს ხდება იმიტომ, რომ მზის ლაქაში არის ძლიერი მაგნიტური ველი და სწორედ ეს მაგნიტური ველი ხელს უშლის კონვექციას, რომელსაც ამოაქვს სითბო ქვედაფენებიდან და ამიტომ მის ცენტრში, განსაკუთრებით მის ცენტრში ტემპერატურა არის დაბალი ვიდრე აქტიუ ვიდრე წყნარ მზეში. მაგნიტური ველი გაცილებით ძლიერია მის ცენტრში, ლაქის ცენტრში. ხედავთ, აქ არის იგივე ორი ლაქა, მარცხენა მზის კიდეზე და მარცხენა მზის დისკზე და მარჯვენა მზის კიდეზე. აქ თუ ალბათ ამჩნევთ, რომ აქ აი ამ ზოლზე გადაზომილია მაგნიტური ველის სიმძლავრე, სიძლიერე გაუსებში და ხედავთ, რომ რაც უფრო წითელია ფერი, მით უფრო იმ ადგილებში უფრო ძლიერია მაგნიტური ველი. მაგალითად, აი ამ მარცხენა ლაქის ცენტრში არის გაწითრებული, ეს იმას ნიშნავს, რომ აქ მაგნიტური ველი არის ძალიან ძლიერი და დაახლოებით 4000 გაუს აღწევს. ხოლო შემდეგ, რაც უფრო მივდივართ ლაქის კიდეებისკენ, ჯერ ხდება სადღაც 2500 გაუსამდე, შემდეგ მიდის ცისფერი არის 1500, 1600 გაუსი, ხოლო შემდეგ უკვე წყნარ მზეში უკვე 800-500 გაუსამდე ჩამოდის მაგნიტური ველის სიძლიერე, ხოლო თუ უფრო გარეთ გავალთ, იქ ზოგ ადგილებში შეიძლება მაგნიტური ველი საერთოდ არ არსებობდეს. იგივე სტრუქტურა არის მარჯვენა მხარეს, მაგრამ აქ ხედავთ, რომ თითქოს მაგნიტური ველი უფრო ნაკლებად ძლიერია ამ ლაქაში და ის 2500 გაუსამდე აღწევს მის ცენტრში და შესაბამისად მის კიდეებისკენ უფრო და უფრო მცირდება. ხა ეს გამოწვეულია იმის გამო, რომ ლაქები არის სხვადასხვა სიძლიერის, არის სხვადასხვა ზომის, შესაბამისად მაგნიტური ველი სხვადასხვა ლაქაში. მაგრამ საშუალოდ, როგორც უკვე მოგახსენეთ, მის ცენტრში აღწევს 2500-4000 გაუსს.